დამარცხი და დაემარცხა. ჩვენი დიდი სურვილია, რომ სადღაც საკმაოდ მცირეა იმ ობიექტების სულ არ როდესაც გააჩნია მოგესაკუთრება, რომ რამე ნაკლი და წუნი არ იყოს. ერთი რაც მინდა შევნიშნო. ის გადაცემასთან დაკავშირებით. პლუს ამას. პროექტი მოიცავს სრულად გარემონტებული ბინების გადაცემას. ტერიტორია იქნება სრულად კეთილმოწყობილი და ახალაც მიმდინარეობს ეს კეთილმოწყობითი სამუშაოები. იქნება გამწვანებული ტერიტორია, იქნება რეკრეაციული ზონები მოწყობილი სათამაშო მოედნები ბავშვებისთვის. ჩვენ შევეცდებით, რომ ხარისხიანად, რაც მთავარია, სამართლიანად და სწრაფად დავასრულოთ ბინების განაწილება კონკრეტულად ამ ლოკაციას. დევნილთა სააგენტოში დაიწყო დევნილთა საკითხების შემსწავლელი კომისიის ხდომა. როგორც თქვენთვის ცნობილია, ამ კომისიაზე უნდა იქნას განხილული იმ დევნილი ოჯახების განსახლების საკითხი, რომლებსაც განაცხადი შევსებული აქვთ თბილისში, თვალჭრილის ზემნი მდინარე მშენებარე პროექტში ბინის მიღებაზე. კომისია თითოეული ოჯახის საკითხს განიხილავს ინდივიდუალურად და მონიტორინგის მიერ წარმოდგენილი ინფორმაციის საფუძველზე მიიღებს გადაწყვეტილებას. ამ პროცესის დასრულების შემდეგ რამოდენიმე თვეში მოხდება ამ ოჯახებისთვის საცხოვრებელი სახლების გადაცემა.